და საქართველოს პრეზიდენტის მორიგი ინიციატივა ბათუმში 40-სართულიანი ტექნოლოგიური უნივერსიტეტი დაიხსნება, სადაც ეშმაკის ბორბალიც დამონტაჟდება. მიხეილ სარტაშვილი მალე ყველა სტუდენტის დაზღვევას აპირებს. ბათუმური პალმებით გაყურებული მილიარდერი და პრეზიდენტის პროგნოზი ნატოსა და ევროკავშირთან დაკავშირებით. რა შემთხვევაში შეეხვეწება ევროკავშირი საქართველოს დაწევრიანებას და როგორ წარმოუდგენია პრეზიდენტს სწავლის პროცესი? Михаил Саакашвილმა ბათუმელ სტუდენტებთან შეხვედრაზე იმ წარმატებაზე ისაუბრა, რომელსაც საქართველოს მომავალში უნდა მიაღწიოს. პრეზიდენტის ინფორმაციით, თუ წყალტუბოს ევროპაში ყველაზე მაგარ ადგილად გადაქცევისთვის 2-3-4 წელია საჭირო, აყვავებული ბათუმი ამერიკელ მილიარდერს უკვე აოცებს. ტრამპმა რომ დაინახა ჩვენი პალმების განათება, სასწრაფოდ გაგვაგზავნია 500 ბროშურა, უკვე შეუკვეთა თავის ობიექტებისთვის ფლორიდაში და კალიფორნიაში. და ლუსტრაზე პირი გააღო და ამჟამად თუ ჩვენ ეს ყველაფერი დავამთავროთ, რომელმა ნატომ და ევროკავშირმა უნდა თქვა საქართველოს უარი? შეგვეხვეწემია რომ შევიდეთ. ვიდრე ევროკავშირი და ნატო გაერთიანება შეგვეხვეწებოდეს, ბათუმში 40-სართულიანი უნივერსიტეტის გახსნა იგეგმება. პრეზიდენტი 19-15 სართულზე ეშმაკის ბორბლის მსგავსი დანადგარის დამონტაჟებასაც აპირებს. ესე აიღებს სტუდენტი ზემო თავა წიგნებს და ჩავა ეშმაკის ბორბალში უნდა დაჯდეს, იჯდეს და იტრიალოს და იგსწავლოს და იჭამოს და მეეჭვი მაქრო საერთოდ უბრალოდ შეყვარებულებს აიყვანენ. პრეზიდენტს იმედი აქვს, რომ ახალგაზრდები უნივერსიტეტის ეშმაკის ბორბალზე შეყვარებულთან გართობასთან ერთად სწავლითაც დაკავდებიან. მიხეილ სააკაშვილის გამოსვლის ცალკეულ დეტალებს იუმორით აღიქვამს პოლიტოლოგი ნიკა ჩიტიძე. გახსოვთ ხო, საზაფხულო ბანაკებზე ისაუბრო, რომ კარგი ბუჩქები არიო და ახალგაზრდებისთვის ხო ხანახან, მაგრამ ნახოთ, ეხა ყოველ შემთხვევაში მართლა კარგ რაღაცას აპირებენ. ვეუბრო, თქვა, ლოგიკურ წინადადებას შეიცავდა პრეზიდენტის გამოსვლა. პოლიტოლოგისგან განსხვავებით, ქართულ ოცნებაში ეჭვი არ ეპარებათ, რომ პრეზიდენტი არ ხუმრობდა. ახალგაზრდა ხალხი ამას როგორ უსმენდა, ისე რომ არ გაეცინა არავის. კაცი აპირებს შენობაში 35-15 სართულზე უნივერსიტეტის შენობაში ეშმაკის ბორბალის დადგმას სექტემბრისთვის და რას ვლაპარაკობთ ახლა? პრეზიდენტის ადმინისტრაციის ვებგვერდზე გამოქვეყნებული გამოსვლის შემოკლებულ ვერსიაში სააკაშვილის ვერცერთი ზემოთმოყვანილი გამოთქმა ტრადიციულად ვერ მოხვდა.